მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ მოხვდით სთგ სახლზე და დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars გიორგისთან ერთად. მოგესალმებით. მეგობრებო, გიორგი არის ჩემზე მაღალ თასზე და მასაც აქვს YouTube არხი, აუცილებლად გამოიწერეთ მისი არხი და დაალაიქეთ ვიდეოები და მის არხს ჰქვია გიო ქორიძე. და ხო, გიორგის ყავს 20 ბრავლერი, მე კიდე 17 ბრავლერი. როგორც ჩანს, მან მას ყავს მეგობრებო სპაიკი, როგორც ხედავთ. მე ვარ 5746 თასზე. მე კიდე 350-ში 350-ში და გამიხდება 21. გიო, რას აიღებ? 8 ბიტს. მე 8 ბიტი მყავდა. ხო, მე ჩემს ტელეგრამზე გადავიღებ 9000 რაღაც თასზე. არა, სანამ YouTube არხს დავიწყებდი, მანამდე წავშალე ეგ ტელეგრამში, იმიტომ რომ არ მქონდა ბედი, ერთი სპაიკი მყავდა და ისიც ნუ მინდა არ მიქნეს. დიახ. და ამ დღეს არ აღარ ვილაპარაკოთ, დავიწყოთ გადაღება. მე ჯერ ვიქნები. მეგობრებო, ესე იგი, მე თქვენ გითხარით კიდეც და ანუ ოღონდ დალაიქებაზე მაგაზე არ არის, მე თქვენ გითხარით რომ წინა ეკრანზე ვიყავი 6000 რაღაც თასზე და მგონი გიორგისთვის არ მithქვია თუ გითხარი გიორგი? ვაიმე თუნთან არ გინდა დამეხმარო? არ გინდა დამეხმარო? აუ ბიჭო მე მკლავი და მოკლეს! ბარლი მოჰკლა. ორმა კაცმა მომიქცია. ბულმა და იმან რა ქვია. ბარლისთვის გაგერაშა. ერთი წამი, ერთი წამი. ეგ აღარ პაუნდი. ვაიმე. აი მაგათ მომოკლეს. წამო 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 წამო. გავიქცეთ გიო. მოდი აქ ბუჩქებში დავიმალოთ თორე. მე თორე არა ეს მოვკლათ ბარლი ახლოს იმას ჯეკის ვერ აჯობებს კაცო. აუ იმას ბევრი აქვთ. მიდი ერთიც. აუ აქ ჯანდაბა. და ეს ავიცილოთ. აუ ლუკ აქითაც ვა ვა, ეგა მოკვდა. არა! აქ ტყუილა არ არის, ბარლი. დავრჩით სამი ბრაულერი, ანუ სამი თიმი. ერთად ვართ მე და საბა. წამო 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 გვერდზე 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 გვერდზე. აუ ესენი მოგვიქცენ, ისე წამდობია რომ გვერდიდან გავიდეთ იქიდან. კი მე წავედი უკვე შორს. აუ დარელი. ბიჭო რა არის რა. ვაიმე. არა. ჯანდაბა. აა არა უშავს, მე არ წამიგე, მოვიგე ერთი თასი. მეც. შენ საბა? მეც. ეხლა მე დავიყენებ შელის. მე ტიკი. და ბული და არა არა ბულის დავიყენებ მე და შელი დაიყენე შენ. მოდი ჯემ გრაბდი ვითამაშოთ და თოკენი მაქვს მაგაზე. არა არა ბული და შელი ვითამაშოთ. ბული და შელი ვითამაშოთ დუო შოუდაუნი ერთი და მერე ვითამაშოთ ერთი. კაი, მოდი გადავხედოთ რა არის შოპში. მეგობრებო, წინა აკაუნტზე აი ეს სკინი მქონდა ნაყიდი 2500 და რადგან არ ვიცოდი როგორ დავრეგისტრირებული და დაურეგისტრირებული ვიყავი და ამიტომ ვიყიდე ეს 2500-ად, ვიცი ძალიან სულეული რაღაცა იყო. უნდა მეყიდა აი ეს. აა ბულის, ესე იგი ავიღოთ შელი. შელი 17 რანგზე მყავს. ნახე, ორივე 17 რანგზე მყავს. მე 18 ფეხბურთი არ გინდა? ფეხბურთი ფეხბურთი არა არ მინდა. არა იყოს ეს რატო არ მინდა. წავიდა. ხო. თან აქ კაი არის, ანუ სუპერი აქვს. მე შელიში ის მომწონს, რომ ძალიან მაგარი სუპერი აქვს. დიახ, შეგხვდა ეხლა ბიბი თიმში. და მათ ისე ძლიერები არიან. ბიბი,. კოკო და დაინამაიკი არა ნუბები კაცო. ნუბები იმას ანიშნავთ, რომ ცუდი ბრავლერები არიან. მაგაზე არა. პირიქით ჩვენ ვართ ბიჭო ნუბები. მოვქოლეს. სუპერი მაქვს ახლა მე. გამოვიყენებ. მოდი, მიდი. ჯადობა. მიდი, ჯერ არ გამოიყენე, ჯერ არ გამოიყენე. გიო. მიდი ახლა, ჯერ არა, ჯერ არა. ჯერ არა. არა მოვკვდი. ოპა, ახლა ამ ახლოდან. არა! არა, არა, არა. ბიჭო, რა ქნა ჩვენიანმა რატო ვერ მოხსნა? აუ. არა, უშავს. არა. მე საერთოდ ისეთი თიმერების შემხვედრი მინდა, რომ ჩემს კარში იტანენ გოლს ხანდახან. ო მე. არა, რას ვიზამთ, ესეთია თამაში. მე როცა უკვე ძალიან მაღალ თასზე ვიქნები და ანუ როცა უკვე ვიქნებ მაგალითად 15000 ან 16000-ზე, მე ჩემ კარში გავიტან გოლებს, მაგრამ არ მინდა. შეიძლება ეს სერია წავაგოთ, მაგრამ არა უშავს. შემდეგს მოვიგებთ ამას თუ არა. ხო? რაც გიტანა უნდა. არა უშავს, ეხლა დუო ვითამაშოთ, ხო გეუბნები, დუო ვითამაშოთ. ხო? დუო ჩართოთ ეხლა. დუო ჩართე რა. რა თქმა უნდა, ყოველთვის. და აუცილებლად კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო, რომ გამოვიდეს შემდეგი ვიდეო ჩემთან ერთად. წადი შენ გვერდითა გაგიხსნა. მიდი, მიდი, გვერდითა გაგიხსნა. მეგობრებო, წანა ტელეფონი ამომიტრიალდა. ამომიტრიალდა, მერე თვითონ ისიც ამოტრიალდა კამერა. გიო, მომეხმარო თორე მერე სხვები მოვლენ და მომკლავენ. კაი, აუ აქ მოვიდა ყველა თიმი და ეხლა უნდა მოვკლათ, შური უნდა ვიძიოთ ყველაზე. მოკვდი ერთი, მოვკლათ ერთი. ოიმე, ოიმე. მოვკლათ მეორე. აა! უх, კიდე კაი გავიქეცი. აა! აუ რა 100 დავტოვე 900 100. ქროვია ბიჭო, ოიმე, ოიმე, ოიმე. არა. 105. აი იქ დავიმალები. აი ეგ დავტოვე 100 HP. არა, არა, სადა გაფიდე იყავი? აქ მისი, იქ მის თავისიანია. რაღა არის ერთი ტყვია და სუპერი მაქვს. ეხლა მაგისიანი ნუბი მოვკლათ, იქ გარბის. აქ რო აქ რო რო ბრო. აუ ერთი ვინმესთან გამარტყმევინა, მეტია აბა. ვაიმე, ვაიმე. იმან აიღო. გიო, სამი თიმი დავრჩით. თუ წავაგეთ, მგონია. შეიძლება მოგვიმატოს, ან შეიძლება არა. არ ვაგებ, მე არ ვაგებ. ოპა, სუპერი მაქვს. იეს! მიდი მოკალი, მოკალი. დავრჩი შოუდაუნში, ეხლა ეს მოკლა. ა, მკლავს, მკლავს! ო, გადავრჩი. ოპა, გიო, მე 13 მოვა. 13. ეს ხელი უნდა თუ რა ნუბია? ექსტრა ბალანაი ვარიანტში უნდა მოვიგოთ. ე ნუბი არის. და ჩვენი ცხოვრება დამთავრებულია ძმაო. ნუბი იყო ეგ შელი, ნახე საიდან გამოიყენა ტყუილა სუპერი. ნუბი იყო. კაია, მოდი play again-ზე წავიდეთ, ხომ რატო არა? ხო, გითხარი, კაი თიმია მეთქი. ოპა, უკვე ავიღე ის რა ქვია, შემდეგი და უკვე 350-ში ვიღებ 8 ბიტს, ეს მივცეთ სპაიქს, რა თქმა უნდა, სო, მივეცით. მეგობრებო, მოდით აი ეხლა დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დაასაბსკრაიბეთ საბა, ჩემი არხიც აუცილებლად და მე ნახვამდის. და მეგობრებო, იმედია არ დაგავიწყდებათ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენ არხს და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.